მოგზაური ბიბლიოთეკა, ეს არის ბორბლებზე შემდგარი ბიბლიოთეკა, ბუქმობილი, რომელიც დადის აჭარის მაღალმთიან სოფლებში და ამარაგებს სკოლის ბიბლიოთეკებს, სასოფლო ბიბლიოთეკებს ახალი გამოცემებით. გარდა ამისა, დაჰყავს წიგნების ავტორები სოფლებში და ისინი თავისით კითხულობენ საკუთარ ტექსტებს ახალგაზრდა მკითხველებისთვის. მოგზაური ბიბლიოთეკისა და თეგეტას მეგობრობა თითქმის ორი წლის წინ პროექტის ისტორიასთან ერთად დაიწყო და ძალიან გვეამაყება, რომ ამ დროის განმავლობაში ასობით მოზარდისა თუ ბავშვისთვის წიგნების მიტანა შევძელით და ამით მათი ყოველდღიურობა უფრო საინტერესო და მრავალფეროვანი გავხადეთ. ეს შეხვედრების სერია შემეცნებითი შეხვედრები ავტორებთან და მწერლებთან სწორედ ამ თანამშრომლობის ნაწილია და სერიის გაგრძელება იყო დათო გორგიოლისა და თათიან ადარიაშვილის ვორკშოპი ბათუმში, სადაც ბავშვობის აღზრდაში და საოჯახო საქმეებში კაცების, როგორც მზრუნველი მამების, პარტნიორებისა და მეუღლეების ჩართულობის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ლუნა და ციცინათელების პლანეტა, ეს არის ზღაპარი, რომელიც დავწერე გაეროს მოსახლეობის ფონდის შემოთავაზებით. ეს არის ამბავი ოჯახზე, ეს არის თავგადასავალი ადამიანებზე, რომლებიც წავლენ მოგზაურობაში და აი ამ მოგზაურობაში აღმოაჩენენ იმას, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჰარმონიული თანაცხოვრება, რამდენად მნიშვნელოვანია გარკვეული მოვალეობების გადანაწილება და ერთმანეთის მიმართ სიყვარულისა და პატივისცემის გამოხატვა. ხშირად მოგზაურობთ ამ წიგნთან ერთად საქართველოს სხვადასხვა კუთხეში და ყველა ეს შეხვედრა აჩვენებს კარგად, თუ რამდენად მნიშვნელოვანია მამის და შვილის ერთად ჩართვა ესეთ აქტივობაში, რომელიც ქმნის რაღაცნაირ ზღაპრულ აურას და სასიამოვნო გარემოს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვების ცნობიერებაში ჩაჯდეს ის ფაქტი, რომ მამები და დედები თანაბარ დროს ატარებენ მათთან. მამებიც ისევე არიან ჩართული საოჯახო საქმეებში, როგორც დედები, და ეს ჩვენ ოჯახში უკვე მიღებული პრაქტიკა, ძალიან ჩვეულებრივი ამბავია და ვისურვებდით, რომ სხვაგანაც ყველგან ასე იყოს. გაეროს მოსახლეობის ფონდი საბავშვო ლიტერატურის შექმნის მიმართულებით მუშაობს და ჩვენმა გამოცდილებამ აჩვენა, რომ ასეთი პროდუქტი ძალიან კარგად ესაუბრება როგორც ბავშვების აუდიტორიას, ასევე მშობლების აუდიტორიას. კერძო სექტორთან თანამშრომლობა ჩვენთვის არის პრიორიტეტი, ხოლო რაც შეეხება თეგეტასა და გაეროს მოსახლეობის ფონდს შორის თანამშრომლობას, ძირითადი საკითხები, რომელზეც ჩვენ ერთად ვმუშაობთ, არის გენდერული თანასწორობის საკითხები, ქალთა გაძლიერება და ოჯახის მხარდაჭერის პოლიტიკის წახალისება და ხელშეწყობა.